ეხლა მაინცა და მაინც რა მახალ წლისთვის, ეხლა მე რო ესე მაკიაჟი უნდა გავიკეთო, ხო? თუ შეგიძლიათ აი თქვენ აი ყველაფერი რომ აი არაფერს არისო ხალხო, სერიოზულად და არაფერს სახლზე ვაფშე, ჩემი ისა მაქვს რა ბუნებრივი სახე, აი მე ნახეთ ხალხო არ მინდა არც სალონი, არაფერი, აი მე თვითონ ჩემ თავს, აი ასე მშვენივრად გადავიკვებავი. აი ყველას აინტერესებდა ქეთი რას იცვლის. არაფერს, აი ეს არის მარტო მკვებავი, რომელსაც მე სახეზე ვისვამ. მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, სახე არის თვითონ, აი ნახეთ, ასეთი. ღმერთმა, ახლა მე მანდილოსნებო. შეგიძლიათ თქვენც ასევე მიხვიდეთ ანუ სარკეში, დაიწყოთ თქვენი პარფიუმერია დაიდოთ თქვენი სუნამოები, გაბჭყვიალდეთ, გალამაზდეთ და საღამოს 12 საათზე. ნუ რა თქმა უნდა ტრადიცია ყველა სახლში ხვდებით ახალ წელს. თუმცა მე დღეს ვერ გავედი ვერსად, მიუხედავად იმისა, რომ დამპატიჟეს რესტორნებში და ქალაქებში. დღეს ლაივ შოუ მაქვს მამიდას კულთან გიქსონასთან. ამიტომ ყველას შეგვიძლია ჩვენი თავები მოვიყვანოთ წესრიგში, მოაგრიალებს ცხენის წელიწადი, შემოვა მალე, სულ რაღაცა 7 საათში. ანუ ეხლა არის 6 დაწყებული თუ 5? მოიცა? გადავხედო იმდენი საქმე მაქვს. იქ ინდა ორი მოვხარშეთ. იქ ტოლმა გავაკეთე, ისა. მოკლედ 5 სათი წუთია რა. ხო, მოდი ასე სიყვარულით, ზეიმით შევეგებოთ 2026 წელს. მოკლედ მეგობრებო, მე ნელ-ნელა ჩემს სახლში, ჩემს სალაივო სამზარეულოდან ჩაგერთვებით მე და მამიდას გული, მსოფლიო რეკორდსმენი გიქსონა და ტიკტოკ ზვეზდა ქეთი დაგველოდეთ და ლაივში შოუ გელოდებათ..